მასწავლის ეროვნული ჯილდოს კამპანია გრძელდება და ძალიან მოხარულები ვართ, რომ წელს ჩვენი ერთ-ერთი მხარდამჭერი გახდა თბილისის მუზეუმების გაერთიანება. დიდი მადლობა გაერთიანებას და პირადად მის ხელმძღვანელს, ქალბატონ ნინი სანადირაძეს ამ თანადგომისათვის. დღეს ათეულთა კლუბის წევრებს და განსაკუთრებით წლევანდელ ჩვენს ათეულს შეკრების შესაძლებლობა ჰქონდა ილია ჭავჭავაძის ლიტერატურისა და მემორიალურ მუზეუმში და ფიქრობთ, ეს ნამდვილად ძალიან სიმბოლურია. გვიხარია, რომ მომავალი ერთი წლის განმავლობაში ჩვენი ათეულის კლუბის წევრები ითანამშრომლებენ მუზეუმების გაერთიანებასთან და ექნებათ შესაძლებლობა თავიანთ მოსწავლეებს ამ მუზეუმების გაერთიანების არაერთი საინტერესო საგანმანათლებლო პროგრამა შესთავაზონ. ასე რომ ჩვენ ძალიან დიდი იმედით ვუყურებთ მომავალი წლის მანძილზე იმ თანამშრომლობას, რომელსაც დღეს საფუძველი სწორედ აქ ილია ჭავჭავაძის ლიტერატურისა და მემორიალურ მუზეუმში ჩაეყარა. დღევანდელი ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანია თბილისის მუზეუმების გაერთიანებისთვის. ჩვენთვის დიდი პატივია ვუმასპინძლოთ მასწავლებელთა ეროვნული ჯილდოს, ათეულსა და ათეულთა კლუბის წევრებს. თბილისის მუზეუმების გაერთიანების ყველა მუზეუმი გარდა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის შენახვისა, საგანმანათლებლო რესურსებსაც ძალიან აქტიურად იყენებს და მნიშვნელოვანია თითოეული მოსწავლის, მასწავლებლისა და მოქალაქის ინტერესების გათვალისწინება იმისთვის, რომ შევძლოთ საერთო კულტურული მემკვიდრეობის შესახებ ინფორმაციის გავრცელება და საგანმანათლებლო რესურსებად ქცევა.